სასაჯობი. მაგასაჯობდა ახალკი შავთევზი და შეჭრა. დაგეწერა რო ევაჭერი. აგინდოდა. რატო გაიწილის? და ჩაატენი ხო გადახედავ. მე შევჭრა. ой ეს ტურნირში არის აფსა. ვინო? შემდეგი. დაკოლაბა. იარაღის განხილვა დაესით ამ. რაუნდი ვარ. უნდა ვაწვალოთ. ორი ვაწერინოთ. კაცები. აი პატარა სახელი უნდა დაიხვა და ქართული. ეს 4 მე შენ ხარი არქის მე ვუთხარი გორნეს ლოგი ვუთხარი. შემდეგი. აი იარაღის ნახვა. რამდენი კაცი იყო და 3 მეტრზე. შენ რო გამოხვიდე მოუგებ ყველას და რაში გვაწყობს ეს? Abi სასწაულებებს დამოლევს. ბატონი დავით. ბატონი დავითი უნდა ჩაწერო. ჩართული ენჭისყრა. რა უნდა ვოლოს? მოდი. არა. იარაღის განხილვობიში. ჰეიო, მაწვილებო. ლოგის გაგრძელება. სექტორები გადანაწილდა, მე ვარ ნომერი პირველი. მე დამაცადე რა. იგებს საერთოდ. კი, და იქით არის გადანაწილებულების ჩაყოლებაზე. ეხლა ვიწყებთ. ჰეიო, მაწვილებო, ჰეიო. დავიწყოთ. დასაკვების კაცი მეთქი. გაუწიე რა. კაციო რო ის არ გვასმოსორებენ რაღაცა. გამოუცილ მეთევზეებს შევერკინებით, მოკლედ. გამოცდილი მეთევზეები. ჩვენი ორი ვიდეო ნახ გეკნებათ. სადღაც რა პროფესიონალებიც ვარ. 8 კილო ამოვყარეთ. მე მგონი 8 კილო იყო რა. ბიჭო არ ვიცი რამდენი. X-იონი თბილისის ბაიკ. რაც არ გადავიღეთ ის კიდე რა ვიგე, აი რამდენი დავთვალო არ ვიცი. მაგრამ პირველი ადგილი დღეს რო ჩვენია, ჩვენი რა გიორგს. მიდი რა. მიდი ამოყარე რა. ამარა, აჰა, აი გამოვართ. რა ხდება მე? იზილება. აბა, ახეთ როგორია? არა, ეს იშლება, ცოტა კიდე მონა. წყალი? მოგაწოდო? ეგრე უწევს. მიდი აბა. კამერა გაწვიე. აჰა, დავიჭირე რაღაც. პეპელა იყო. პეპელა არის. აბა, წერი რა. გაწვიე ის. იზილება რა. სუნია აქ ჩემ. მაგარი მარკის სუნია. უფ. აი, ნაყინს. ნამსხრის სუნი კი არა და აი შოკოლადის სუნია. რა შოკოლა მარკის სუნი. შოკოლადით გადის ნახე? დასუნი. გავიდა? ვანილი რო უქენი არა მაგით. ვანილის უქენი ჩემი. გვაქვს რამე შანსია? ნუ აბა რა ბიჭო. ეური. გიო თევზაობს, შენ რა თევზაობ და კიდე შეიძლება. გიო რა დაჭიმავს და და გიო რატო ავარჩი? ვინი გაბულგა. იწყება. აბა, სიგნალი გვაქვს. ასაკ. გამოვიდა გიო. რაც გაფუჭება. უნდა გვაიდა ის მეორე და იმიტომ. გაფუჭდა? დაამატე რა ულარი რა მე ვიხარ შენ ხო არა. მაიდინეს ხარ. ცოცხი ხარ გეკიდა. არ გვინდა ეს. ბიჭო, ახლო იმაზე. აი, სადე პირველი ვთქვა რა მოვა. მედი განჭრიდე რა გია. აი, ეგ არიან რა. სადაა? აი, ეგ არის. ეს რა? ეგრე გავაკითხო, ბიჭო. რაღაც უნდა გამოედოს თევზი. ეგრე გავაკითხო. მას თავარმა გავაკითხო. ხო, კაი, ერთსა. რა სოხე იმას უუბნე, ხوار მომიგონია. ადის რო. ვიდეო. შორს არ ჩავინე. აი ეს ჩავი. ეს ხოჭაო. ბიჭო, მოკლეს რო გავაკეთე ნარკოს. ძალიან არ მოიქნი გაუშვი. რამდენი გქთ რო არ ვიცით? გაიგიდე კაცო, ერთად გავუჩერებით. გააჩი. ეს რა არის? არა, ისა. ბოდიშით. მე ალაფერი კილუნდეც ეგ რაზე იყო? არ გამოვა, მაგრამ ეს რა იგანზე ეს? სიმინძე. თევზენ რეკორდულია. რაც. მაგრამ მონაწილე არა ვარ. აჰა. გარეშე ვარ. ამას წავიდე. გორილამ გააგზავნა თევზაობა.
ჯერ ვერ იჭერს, მაგრამ შენ ეხლა დისტილერია თევზები ამოწურა ტბაში და კუებზე გადავიდა. წერან დაიჭრა კუ. ლაბაძეც იჭერს როგორც დავინახე. შენ ფაქტიურად ვაგებთ რა. მაგრამ ეს დროებიც კიდევ 2 საათი წინ გვაქვს. აბა. მე, ჰა? ისევ და ისევ. აი ხელა თევზი დავიჭირო. როგორ გიჭიოს ანზები? დიმოდი. ლაუჩებში. საგვეთვალა ხო ერთი ქულა? კი. არ გაუშვათ? მოვიდეს რა. ორი მაიქი. პატარა. პირველი. გახსნა. გორილა მაიღო, გორილას არ ხიდა. ეგეც გორილა ხო ისა. არ მოხსნა. მეორე თევზი. აკეთ. დავაჭერე. ის გა. მეორე, 1, 2 გვაქვს რა ანუს. მოიცა გვაჩვენე, აბა. აკოს და გადააგდე. ვერ ვაკოცებ ამაზე. აკოს და გადააგდე მოვა. აბა უყურე ბიჭო რა აკეთე. 2. აკესაც მოვიდი ბიჭო. დავით ლაბაძე. როგორ მიდის საქმე, აბა? საკაიფოთ რა მეორე ადგილზე ვარ. მისტრებს სოსო. მაგრამ სოსო გამისრებს მთელი მსოფლიო აქვს მოვლილი. ეგ რო გადის საქართველოდან თევზაობით ირჩენს თავს რა. თევზებს იჭერს და ჭამს. ოპა. აბა ვნახოთ რა იქნება დალში. ლიყოს შენ თუნ გამოხმო. ელემენტი მოკვდა. აი ბატონო. ესე იგი მეგობრებო მოფილოთ საწარმოებით დასრულებულ ტურნირს. ურა! ვაკა! არავინ არ დავკვა. თუმცა ძალიან ძლიერი ტური იყო. თევზი პასიურობდა. პატარა თევზები, მაგრამ ზე აქტიურობდა. გამომწერი მონაწილემ ვერ გაუძლო დატოვა ტურნირი. სული დაეცა. მერვე ბავშვი. არა, დისტილერიას არ მოველოდია მას. შენ შევდით და. აბა ბოლო 15 წუთში დატოვეს და ალე მარო ეგრე დაიჭირეთ. გარანტირებული მესამე ადგილი ვერ მოიპოვეს. ბიჭებს უფრო ჭირდებოდა. ესე ვერ მოჭირდა. სამეს დისკი ვერ ვახმები. მოდი ახლა დავიწყოთ დაჯილდოება და დავიწყოთ მესამე ადგილი. მესამე ადგილზე გავიდა გორილების ლოგი. ტონი 200 გრამი. pilotავს. სურამ სპეციალურად მოდლები დაამზადებინა. რა სიტყვია? მესამე ავიღეთ რა. კაი არის, უშვებთ რა წავიღეთ. ავიღეთ რა. მე ავიღე. თან ბატონზურასაც ვესაუბრე და პირველადაც ვესაუბრე და ვისთანაც არ მithქვია. ვაკ ესეთი გაჭირვება. ჩემი მეგობრის, ჩემი შვილის მეგობარს სჭირდება გულის გადანება. პატარა ბიჭია 22 წლის ბიჭია და თუ შეიძლება რომ რაღაც ისინი ანგარიშის ნომრები იუთუბერებს ქვემოთ მივაბათ რომ ვინმე დაეხმაროს კიდაც მე მინ დაუდებ, ამას დაუდებ. კიდევ ვისაც სული გვაქვს ადამიანი გადავარჩინოთ. ერთმა დაიფ და გულის გადანება როგორ რაღაცა. ძალიან პური რაღაცა და მთელი ცხოვრება. სიკეთე გავაკეთოთ და ბავშვს სიცოცხლე ვაჩუქოთ. რარიც რო იყოს, რარიც ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა რო აჰა. ეგაც ხნახო. კარგად აბა. აბა კარგად. მოდის ნუ ნაგნახო? ამით დავავთავრეთ ძალიან ძალიან მომეწონა. არ ვითევზავია არასოდეს და პირველი ამოცილება იყო. ეხაც ვიქხარო რაღაც. რატო დამებდა? ჰა? რატო დამებდა? სიცხე ძალიან ხო. რაც სხვა ძალიან უნდა გიყვარდეს ალბათ რომ ამ ხელას სიცხეს გავუწუნო რა. აო ეგა. თქვენ როგორ გავუწევთ? რა? ერთი თავიდან ცოტა დაიწყო. მე რომ მოყვათებდები 1 2 3 4. მაგარი მღრონია ხო? მღრონში ჩავიდა, ჰა.
ალბათ წარმატებები გისურვებთ არხზე და მაგარია რომ ისე YouTube-ზე აკეთეთ მე რაღაცას. მადლობა, შენს ასევე. წარმატებები. აბა დღეისათვის სულ ეს იყო, აი ყველანი ვიშლებით უკვე ნელ-ნელა. კი, სახში მოგებით თვლათ არა, მაგრამ მესამე ადგილიც არაა ცუდი რა. მადლობა დისტილერიას რომ ადრე წავიდა. ტექნიკური გამარჯვება. ასეთი ტურნირი. და იმედია კიდე იქნება რა მომავალში. მესამე ადგილი რა. მოკლედ დღეს სულ ეს იყო. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. გაცში. აბა ჰე. ძალიან კაი დღე იყო.